Oh, Barbara, you can't know how sweet it is. Ვიჭები ვაჟკაცები აუ რა მუსიკა და ჩავთო ბრავ ფატა ვარ მეურავდა ბაბა ხმარ რა მოწო სულელეს ნაჭერ ჩამოჭერი ახლა ჩავ პროჯე ახლა სულელ ჩავფიქრე თქვენ ბიჭებს ჯემალი სანდა მოდი ჯემალი მოდი შენი კიდე ჩავდი ესეც არ ჩამიქრე. ერთი არ და სა. ზო, ამან შეუბერა. თიქა ბავშვა შეუბერა, ამან შეუნაცა. ჩამოჭერე ხა სადაძინალა. ჯემალ. ესო. ესოსაც გადაუღო ცურადი დაიჭერე. ჩამოჭერი. არა, მიდი. არა, მიდი. დაი. ეხლა ვის ჩაობა რომ მე კამერა. Ай, не знаю.
რაც თქვენ სულსა და გულს გაეხარდებათ, რაც ალექსანდრესა და დემეტრეს გაეხარდებათ, რაც მერაბსა და ჯებალს გაუხარდება, ლალისა და ლიასე სიამოვნება, ეს ყველაფერი მერთით, უფლის ყალობით დაგვედებოდეს რამ წელიწადში და მრავალჟამიანი ყოფილიყო. ყველას ოჯახში ეს ბედნიერება იყოს, რაც ჩვენს ოჯახში სუფევს. ამენ. ნამდვილად გავუმარჯოს 12-იანი სასახლე. ამაზად დაიწყო ეს ელ და ესე ამაზად განგრძელებულიყოს მრავალი წელი. გიორგიშვილი გავუმარჯოს ამ დღეს. სახში ელას, ალექსანდრე და დემეტრეს შემოყვანას გავუმარჯოს. ბავშვებს დაგილოცავთ. მისულობთ იმას ყოველივე საუკეთესოს მათ. და ისეთი შვილები გაგეძარდეთ. აი არ დაილოცები? მოდი ქართულიო ქართულიო მარტელები ვარ. არა უშო, ჭიქას მაგათი დაილოცე და ეს მეორე ბიჭი. ერთი, მეორე და ერთი დავდი. მაგენაცვალ. მეორე, მესამე, მე 1000